აკაკი წერეთელი ორი ძმის ზღაპარი იყო და არა იყო რა იყო ორი ძმა ერთგულა და ორგულა პირველი ქვეყნის სამსახურსა და ერთგულებაში გაღარიბებული მეორე კი ორგულობით გამდიდრებული უმეტესობის შკუა თვალშია და რაც შიგარე ჩხირება იმას ვერ ხედავდა ორგულას ზოგი სიბრიყვით ზოგი შიშით და ხათრით ზოგი ანგარიშით პატივს ცემდა და ხელსაფარებდა ერთგულა კი ყოველგან და ყველასაგან უსამართლოდ იჩაგრებოდა ასელებდნენ ეს ძმები თავის დღესა და სოფელს მხოლოდ ეს კი იყო რომ ორგულა რაც უფრო და უფრო მეტად ძლიერდებოდა უფრო და უფრო შფოთავდა ერთგულა კი თავისთვის იყო გულუბიწოთ წყნარად და თავისთავად მოსვენებით ერთად გარდაიცვალნენ ორივენი ორგულა იგლოვა ხალხმა დიდი პატივით დაასაფლავეს და მარმარილოს ფიქალი ქვა დაადგეს ლოდად ერთგულა სიკვდილი კი ბევრს არ შეუტყვია არც არავის უგლოვია აიღეს და ჩადეს საფლავში მიაყარეს მიწად სამაკლოდ მეორე დღეს გაიარეს მწყემსებმა და ნახეს იმ ახალი საფლავიდან უცხო ბუჩქი ამოსული რომელსაც მშვენიერი ყვავილი გამოუღია და ზედ ბულბულიც დაშჩიკჩიკებდა ის ბუჩქი ერთგულას საფლავზე ამოსული ანგელოზიც ბულბულად შემომჯდარიყო და უგალობდა მის სულს ნახეს გაუკვირდა და სთქვეს ეს რა მშვენიერება ამოვარდნილა საფლავიდან სთქვეს და დაარქვეს იმ ბუჩქს ვარდი იმ ხანებშივე ზოგიერთებმა შენიშნეს რომ ორგულას საფლავზედაც რაღაც მყრალი ბალახი ამოსულიო წარედი ჩხვლიტებოდა ლოდის ქვეშ ბაყაყებს დაუდიათ ბინა და საზარელი ხმით ყიყინებდნენ ის ბალახი ორგულას საფლავზე იყო ამოსული ყრალი სუნი მისი ქვეყნიერი ღვაწლი და ბაყაყიც ეშმაკი ნახეს და გაუკვირდათ სთქვეს ეს რა საშილად იჩხვლიტებიან თითქმის კაცს აჰკლავენ სთქვეს და დაარქვეს ამ ბუჩქს ეკალი ასეა ცხოვრება ისე უნდა გალიო რომ ხალხისა და შენი თავის ერთგული იყო და შენ საფლავზე ვარდი ხარ დასასრული